ისრომ ქართული ოცნება წინასაარჩევნო კამპანიას ბინძური მეთოდებით აწარმოებს ამაში ახალი აღარაფერია. საზოგადოებისთვის ისიც კარგად ცნობილია, რომ ოცნებელები პოლიტიკური ოცნებების ასრულებაში კონკურენტებს ხელს ღიად უშლიან. ნაცვლად იმისა, რომ ხელისუფლებას ებრძოლოს ქართული ოცნება, ებრძვის საქართველოში ერთადერთ ოპოზიციურ პარტიას. ლეიბორისტული პარტიის თიანეთის მაჟორიტარობის კანდიდატს გიორგი ჩიტაურს ქართულმა ოცნებამ გადასვლის სანაცვლოდ 10000 ლარი ჯერ კიდევ მაშინ შესთავაზა, სანამ პარტია ჩიტაურის კანდიდატურას ოფიციალურად დაასახელებდა. უარის მიღების შემდეგ კი გაწმულებულმა ოცნებამ ჩვეულ ხერხს მიმართა და ახალგაზრდა მომღერალი ხან ქურდობაში, ხან კი არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის არსებობაში დაადანაშაულა. ესენია, მოდიან ჩემთან, ჩემს ოჯახის წევრებთანაც იყვნენ რამდენჯერმე მისულები და ეუბნებიან ჩემებს და მე თვითონაც მეუბნებიან, რომ თურმე მაგათ გვერდით უნდა გადავდგე, მაგათ გვერდით უნდა გადავიდე, თურმე მე ხმებს ვართმევ ქართულ ოცნებას და ცდილობენ აი ესეთი ფორმებით შეგვიშალონ ხელი წინასაარჩევნო კამპანიაში. ლეიბორისტების კანდიდატი ამბობს, რომ ქართული ოცნების წარმომადგენლები მასზე ფსიქოლოგიურ ზემოქმედებას ახორციელებენ. თიანეთის მაჟორიტარობის კანდიდატი ზაქარია ქუცნაშვილი, ყოფილი დეპუტატი და ქართული ოცნების ოფისის ხელმძღვანელი თამაზ მეჭიაური, ქართული ოცნების წევრი მალხაზ დავითაშვილი, ერწოს ზოლის კოორდინატორი ალექსი ქავთარაძე. ეს იმ ადამიანების არასრული ჩამონათვალია, რომლებსაც ჩიტაური წინასაარჩევნო კამპანიაში ხელის შეშლის მცდელობაში ადანაშაულებს. თუმცა ჩიტაურმა ჩვენთან საუბრისას ვრცელ ჩამონათვალს ერთ-ერთი ჟურნალისტის და ბიძინა ივანიშვილის სოციალური ქსელის გვერდის ადმინისტრატორის გიორგი უძილაურის გვარიც მიამატა. პირდაპირ მითხრა ამ ადამიანმა, რომ მე შენ ამის სანაცვლოდ, რომ შენ ჩვენს გვერდით იყო, გაძლევ 10000 ლარს და ამაზე ეჭვიცარ შეგეპარო, შენ როგორც რო გააკეთებ განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ შენ ჩვენს გვერდით ხარ, ეგრევე იმ წუთას ჩვენ გადმოგირიცხავთ შენ პირად ანგარიშზე 10000 ლარს. ეს იყო უძილაური. გიორგი უძილაური, მე მართლა მეწოდება ეს ადამიანი. ქართული ოცნების თიანეთის ოფისში მისულ ჩვენს გადამღებ ჯგუფს ოცნების წევრები ჩვეულ ამპულაში დაგხვდნენ. ჭამასმის პერიოდში გადაღების უფლება რომ არ მოგცეს, მასპინძლობა მეორე სართულზე. სწორედ იმ რგვალ მაგიდასთან გაგვიწიეს, სადაც თიანელი მეოცნებები დიადი ოცნებების ასრულების გეგმებს სახავენ. ეს კი მალხაზ დავითაშვილია. ამბობს, რომ შტაბის უფროსად რამოდენიმე დღის წინ დაინიშნა. თუმცა ყველასთვის ცნობილია, რომ ქუცნაშვილმა ეს თანამდებობა სახალხოდ თამაზ მეჭიაურს მიანიჭა, რომელმაც საკუთარი კანდიდატურა ცოტა ხნის წინ სწორედ ქუცნაშვილის სასარგებლოდ იხსნა. თიანეთში იმასაც ამბობენ, რომ არ არის გამორიცხული მეჭიაურმა საკუთარი კანდიდატურა კვლავ წარადგინოს. ოცნების ოფისში მეჭიაური მართლაც არ დაგხვდა. დავითაშვილმა კი ჩიტაურის ბრალდებას უპასუხა. მეჭიაური არ არის თავის ხელმძღვანელი. დავითაშვილმა ჩვენთან საუბრისას ჩიტაურის ბრალდებაც უარყო. ამ ქალბატონმა კი, რომელიც ოცნების პრესპიკერად გაგვეცნო, ხელმძღვანელის სიტყვების გაკონტროლების შემდეგ ჩვენს გადამღებ ჯგუფს ტერიტორიის დატოვება უბრძანა. სულ ცოტა ხანში კი ITV-ს გამოჩენით გაღიზიანებულმა ქალბატონმა ჩვენს დასაფიქსირებლად პატარა მეოცნებ მოავლინა. ქვენზე არ ვარ ჩასაფრებული თორე, ან წუთას თქვენ გიღებთ. ადრე მომანახეთ აბამას. რატო უნდა გადავთ? ის რომ სოფლებში ჭორი მალე ვრცელდება, ამ ქალბატონმა დაგვიდასტურა. ჩვენი გადამღები ჯგუფი ჩიტაურის მშობლიურ სოფლშიც ჩავიდა. კონკრეტულად ვერ გეტყვით, მაგრამ ეგრე ჭორად გავიქი მეც. რომ შესთავაზა ფული. ვინ შესთავაზა კონკრეტულად? ქართულმა უცნება. და ვინ შესთავაზა? ისა ჩიტაურს. და რა იყო, ანუ რაზე იყო საუბარი, რა თანხაზე იყო თუ? არ ვიცი, მაგდენი არ ვიცი. ჩოგორძე გაგდინია და кай ბიჭია და кай ადამიანი. ანუ არ გიგკეთა? აა, ქურდობაში რომელი ქურდია? мама ყავდა ამ ქურდი თუ papa გაძ? თვითონ ლეიბორისტების კანდიდატი კი ქართული ოცნების მხრიდან ფსიქოლოგიური ზეწოლის და წინასაარჩევნო კამპანიაში ხელის შეშლის გაგრძელების შემთხვევაში ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატის ზაქარია ქუცნაშვილის წინააღმდეგ სასამართლოში სარჩელის შეტანას აპირებს.